გაფუჭდა თუ რა მოქალაქე, ან ცდილობა არა გაქვს, ან ნამუსი. ამხელა ინვალიდი ადამიანი გადგავარ თავზე, ადე კიდე დამსვი. შეგეუნებ, მე ვლაპარაკობ თუ ფიქრობ, შეგეუნებ. ინვალიდი ადამიანი ვარ მოსული, ადე თუ გამოდი აგე და დამსვი. ინვალიდი ადამიანი ვარ მოსული. თქვენ უკაცრავად 24 ნომერს ხო არ ელოდებით? არა, 24-ს არ ველოდები. მართლა? მეც არა ვთქვი, საიდან მეცნობა თქო. 25 მეც. აი მე მოვიდა, მე მგონი ჩემი ავტობუსი. ქალბატონო, დაბრძანდით. ძალიან მაინტერესებს, სად შეიძლება რომ დავჯდე. პაპასთან, კალთას. არა, რომელი ვარ? რომელი ვარ? აუ, რომელი ხარ? რომელი ვარ? დათუნა შენ ხარ? არა ვარ დათუნა. აუ, რომელი ხარ? აა, სოფო შენ ხარ? სოფო არა, თათია ვარ. აუ, რომელი ხარ? აუ, დამალე. ნიკა ვარ. ვინ ნიკა? არ გიცნობ. არა? არა. შეჭამა ტვინი. თქვენ რა ნომერს ელოდებით? რა ნომერს? რა ნომერს ველოდებით და ორ ნომერს ველოდებით, 14-იც მიდის, 32-იც და 20-იც. თქვენ ავტობუსს ელოდებით თუ ჯეკპოტს? ამოდით. ამოდით, ამოდით. მე არ მოვდივარ, ბატონო, იქ. საცოდავი კაცი. ისანი? ვინ არის, კაცი, ეს? პროფესორი ფაკაძე. რას ლაპარაკ? საწყალი მათემატიკოსი იყო, კაცო, მათემატიკის ლექციებს კითხულობდა, ფორმულა უფეთქდა. ამას წინათ. მათემატიკოსი გენიოსი იყო, გენიალური პიროვნება, კაცო. თბილისში რო აღარ ყოფილიყო უნივერსიტეტი, მოსკოვში მეფრინავდა, იქ ატარებდა ლექციებს. აბა, დღეს რა დროა? ავტობუსად მუშაობს კაცი. აბა, ავტობუსად მუშაობს. საწყალი. ერთი წუთი. რომელი ვარ? აუ, რომელი ხარ? გელა შენ ხარ? გელა არა. აუ, თავი დამალე რა, არ გიცნობ, რით არ გაიგებ, აა? შეჭა. წეღან არ გაგეცანი კაცო? ხო, წეღან გაგიცანი დამავი. მე ვერ უნდა ვიცნო. ვერ არ ცნობ საერთოდ რა. აი რა. მოვიდა ოპოზიციონერი იცანი? ოპოზიციონერი საზღარ. გაუყიდიათ ეგ, თორე ვერ მიმახსოვრებ ისე. ქალიშვილო, დასავლური იერით. რა მაინტერესებს? საბურთალოზე რა ნომერი მიდის? საბურთალოზე თუ არ ვცდები 5 ნომერი მიდის. 5 ნომერი მიდის? ო. არ წავა 5 ნომერი. რატო არ წავა ეხა ვითომ საბურთალო აწერია 5 ნომერი მიდის. არ არიან ქალიშვილო წამსვლელები ეგენი. 5 ნომერი წავა? ასწავლე ახლა. 5 ნომერი წავა კი არა, ჩვენ წავალ და ეგენი იქნებიან 200 წელიწადი. კიდე ამაზეა ლაპარაკი. გამიგე? ამაზეა მიყურე თევზივით. ამათი ეს ქვეყანა გენაცვალე და როდის უნდა გამოფხიზდე, როდის? ამაზეა ლაპარაკი იმ დღეს. შევედი იმაში, რა ქვია? ისმენ აქ ხარ? შევედი იმაში, რა ქვია? აეროპორტში და აწერია ნაციონალური ავიახაზები. ხმელეთზე ხო გვაკონტროლებენ და იქაც არ გვეშვებიან, იქ. გამარჯობა შენი. ბატონო, ხუთიანი არ გამომივიდეს გაშლილი ხელით ასე ჩამოგართმე. შემოვიდა მერე ის სტიუარდესა და იმასაც ხუთი ფეხი ქონდა. რას ამბობ ეხლა? სტიუარდესას ხუთი ფეხი ქონდა, ვი? არა, შეიძლება ცოტას ვაზვიადებ ეხლა, მაგრამ ამათი რო ეს ქვეყანა მაგასაც უნდა ლაპარაკი. აი ეს არის და თქვენ იდექით აქ და ჩაძახდით და ჩალპით. ამაზეა ლაპარაკი. ბატონო, გამაგებილე თუ ხარ თქვენ ჯგუაზე კაცო. მე რა მინდა კი არა, როდემდე უნდა იყოთ გამოთაყვანებულები ასე და გამოთაყვანებული ხარ შენ, გამოთაყვანებული. სანამ არ ჩაძახნები და ჩალპები, თქვენი საშველი არ იქნება. გაეთრე, მე გაეთრე, მაგრამ შენ სად გაეთრები? შენ გაეთრები, შენ გამწარდი, შენ გადი, შენ გამწარდი და აგიდე. აია, კიდე. ხო გამწარდი. გაცახები და არა. ხო გამწარდი, გამწარდი. გამწარდი, დიახ, ბატონო, გამწარდი, კი. კარგია. კაი, კიდევ ვინ დავამწარო დღეს? ბანკები თუ მუშაობს ერთი გავიდე. ბიჭო? ვინ იყო იდიოტი, კაცო? აი ამა ზომრი ელემენტარი გადაბეს კაც. უკაცრავად ერთი წუთით, უკაცრავად თქვენი ბილეთი თუ შეიძლება რომ წარმომიდგინოთ. არ მაქვს ქალბატონო ბილეთი ძალიან გთხოვ. თავიდან. არა, როგორ ბილეთი მაშინ არ გაქვთ, მაშინ პირადობა მომეცვე ჯარიმა უნდა გამოგიწეროთ. აუცილებლად არ არის ერთი წუთით. ბილეთი ერთი წუთით. არ მაქვს ბილეთი, მაგრამ მაქვს ილეთი. რა? ვაიმე! რას გაგროვ? ბატონო, რა გინდა? ეს გობლები როგორ ჟირგარე? იჩი საში? ერთი წუთით. აი. ქალბატონო, მე რა გინდა? თუ შეიძლება, მე ვერ უყურებ აქედან კარგად და აი რა ნომერი მოვა უახლოეს მომავალში? 150 ნომერი მოვა 3 წუთში, 59 ნომერი მოვა 7 წუთში და კომედი შოუ იწყება 2 წუთში. ბატონო? კომედი შოუ იწყება 2 წუთში. 2 წუთში კაცო კომედი. მომეს ბატონო მართალია. კომედი შოუ იწყება 2 წუთში. კომედი შოუ იწყება 2 წუთში. დავიდე. კომედი შოუ გიშველით, თქვენ უბედურებო, კომედი შოუ. ესე იგი, ჩემო ძვირფასო თანასოფლელებო, მინდა მოგესალმოთ პირველ რიგში, მოგეხსენებათ ახლა რაიონში ვიყავით ჩასული. ვერა თბილისშიც მოგვიწია დასვლა და რაშია საქმე ახლა? მოგეხსენებათ, ჩვენი ქვეყნის პრიორიტეტი არის ტურიზმი. და ჩვენ სოფელშიც უნდა განვითარდეს ტურიზმი. ამისათვის საჭიროა რომ მოწესრიგდეს სოფლის ინფრასტრუქტურა. თავისთავად. ესე იგი, რა გვაქვს ჩვენ ჩაფიქრებული ეს არქიტექტორია? მოგეხსენებათ და შევიმუშავეთ ჩვენ რეაბილიტაციის გეგმა მთლიანად. ესე იგი, სოფლის ცენტრში ვაკეთებთ შადრევანს. ოღონდ ეს არ იქნება უბრალო შადრევანი, იქნება რძის. რძის შადრევანი იქნება, ხო? მაგრამ რახან აპარატურა არ გვაქვს. ძვირი ჯდება. კაი მეწველს რო ხას გადავაბრუნებთ. ორი მწველავი ქალი დაინახავს ტურისტს, წავიდა ფანტანი. ასაკებია, ხო? ესე იგი, რაც შეეხება მეორეს, ეს დაიდგმება ცენტრში სოფლის საპარკო ხერხემალო. აქეთ სასაფლაოსთან დავდგავთ მეორე, დგავთ სალათის ზეგლს. სალათის ზეგლს. სალათი. როგორ? ზაფხულზე ახლა გიდრი პამიდორი სალათის ზეგლს შორ კაი ხახვით და თავის ყველაფერი და გვერდზე გაიხსნება ამ სალათის ზეგლის გვერდზე ძმრის შადრევანი. მაგრები ხართ. დააჭერ ხელს ძმარი იქნება გემოვნებით. გაიგეთ? ამაშია საქმე. ეს შადრევნები იქნება მუსიკალური ორშაბათს, ოთხშაბათს და პარასკევს. დანარჩენ დღეებში არ ძალიან მედოლეს გელას. ასვენებებია, ქორწინებია, რაღაცეები აქეთ, იქეთ, ხო? ამ დღეებში იქნება აგრეთვე ტურისტების მოზიდვის მიზნით ჩვენ უნდა ვიქცეთ საზღვაო კურორტად. საზღვაო. კი ვიტყვით ახლა თქვენო ზღვა არ გვაქვს, ზღვა არ გვაქვს, მაგრამ გვაქვს ტბა. კი ბატონო. ჩავყრით მარილს. ხო. მარილს ჩავყრით და გვექნება ზღვა. აა, მივიღებ ზღვას. კი, მივიღებ ზღვას. კაია, კაი ამბავია ეს. ისე სხვათა შორის ერთი-ორი დელფინიც რო გვაყიდია, არ იქნება ცუდი. კარგი გამახსენდა, ეხლა ერთი წუთით ნახო აგერ მალხაზი, მაჩვი, მალხაზი, დათვი, მალხაზი დელფინი. აგერა, მალხაზი დელფინი. მახო გამარჯობა. რაზე გაწუხებ ახლა? არა, ეგ არ მინდა. დელფინი. არა? არა, ვეშაპი არ ჩაეტაო. კარგით, მადლობა. არა უშავს, დელფინი არა გვყავს, მაგრამ ის სად არის კაცო, ბონდოს ბიჭი. ის გააკეთე შენ იმას რო აკეთებ, რა ქვია იმის პაროდიას. ო, კაი ბიჭი, სელაპი იყოს. იყოს სელაპი, რასაც შენივრად აკეთებ. დასაქმებული იქნება ეს ბავშვი? მე ხა რა ვიცი. დასაქმებული იქნება, სტავრიდა კი ექნება თუ სკუმრია თუ რაც იქნება თევზი. თან საჭმელსაც შეჭამს, თან დასაქმებული იქნება. მე მგონი კარგია. ბატონო არქიტექტორო, თუ შეიძლება გავაცნოთ სოფლის რეაბილიტაციის გეგმა, რაც ვიზუალურ მხარეს შეეხება, როგორ მოწესრიგდება, როგორ გაკეთდება. ისეთი ამბავი ახლა რა, აქ ახლა სოფელში ორი მოედანია ცეცში ახლა. ხო, შემოსასვლელი როგორც ორი მოედანია ჩვეულებრივად, ხო? ახლა საინტერესო რა. შუაში გამწვანებები გაკეთდება მოედანზე. გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ გზა ირიბად მოდის მოედნების გამო, მოედნებს მაინც არ ვამუქებთ, ანუ ესე წამოვა გზა. გზა წამოვა ჩვეულებრივად. ჩვეულებრივად ესე წამოვა, აქაც მოედანი გვაქვს ჩვენ. შესაბამისად მოდის ესე, აქაც მოედანი არის. ჩვეულებრივად აქ შუაში შემოდის ბილიკი კიდე. ერთი აქ. შესაბამისად, ანუ ეს გადამკვეთი გზები იქნება თავისთავად. და ეს ძვირია კაცო, ეს პროექტი არის ძვირი, მე ვიცი კაცო. რა ძვირია კაცო? ძვირია ხო გეუნებ ეს პროექტი, მე ვიცი კაცო, ვიცი. რა იცი კაცო, არ რამდენი ჯდება ერთი ვითომ რო იცო? საათი $100. ისე. მაგრები არიან ისინი რა. ალიკო, რა კარგად უყარებთ, ალიკო. რა მიხადე კაცო? ტენდერში რა მიხადე? ქალია თუ პროექტია თუ ვინ არის ეს კაცო? ტენდერში რაღაც გაიმარჯვა მე იმას ვხატავ. სხვათა შორის ჩემო თანასწორ მინდა გითხრა ტურისტები ჩამოვლენ ბევრი, ესე იგი უნდა ვიცოდეთ უცხო ენა. უცხო ენა აუცილებელია. უცხო ენა ტურისტის თვის აუცილებელი, იმიტომ რომ უცხოელი უცხოურად ლაპარაკობს ძირითადად ესეა ხოლმე. ჩვენ რამოდენიმე სიტყვა დაგვჭირდება რომ უცხოელს გავაგებინოთ, ხო? რა ელემენტარული უნდა ვიცოდეთ რა, ბატონო უცხოელი ჩამოვა ურთიერთობისთვის საჭიროა დავუცოთ უთხრათ hello my tourist. აი მეროთ. Hello my tourist. How are you tourist? How are you tourist? აუ, როგორ აუ, როგორ? აუ, ქორს რო ეძახით ხოლმე, კაცო, აუ. იმიმანი ტურისტი. იმიმანი ტურისტი. უკვე შემოსავალი წამოვიდა. გიმი ესო ხერი. გიმი ესო ხერი, კაცო. არ გაზდეს, ხო კიდე? გიმი მადაფაკა რაღაცა. გიმი მადაფაკა. ანუ რა გაგიტირდა ეგეთიო? ხო, რა. მადაფაკა რა გაგიტირდა ეგეთიო? კარგია. ნუ ესე ამის მერე კურსები ცალკე გვექნება. და თუ შეიძლება რომ ჩვენს თანა სოფლელებს ამ ქვეყნის მოკლედ ვანახოთ სოფლის საერთო პროექტი როგორი იქნება, რა გაკეთება და როგორი იქნება. საერთო პროექტს რაც შეეხება ეხლა, ეს არის ტედერში გამარჯვებული პროექტების ერთ-ერთი სახეობა. ეს არის კოშკი, რომელიც შესასვლელში შემოდა ხედავთ როგორ თან მაღლობზე დგას. ეს ესეა დაახლოებით. ხო. ეს იქნება პიზის ამბავშია, დაახლოებით ნუ გადახრილი კოშკი არის. უძლებს 3-4 კაცს თავისუფლად უძლებს. კი. ეს რა არის კაცო? ხო, ეს რა ვიცი რაღაცა. ო, რაც არის კარგია. ეს ეს შენ გადასახვევთან იდგმება. აა, ჯერ გადასახვევთან დადგება ჩვეულებრივი კოშკების ასე ვთქვათ, კასკადი. კასკადი ქალაქი იქნება კოშკების. საინტერესო ის არის. მაგარი პროექტებია რაღაც. ეს ეს სამე ჩემ ბავშვს დავუგოთ რა. ხო. აი! ეს აი ქალაქი. ეს იქნება ქალაქის შესასვლელში, როგორც ქალაქის სიძლიერე და ქალაქის სიძლიერის ასე ვთქვათ. ხედავ ტურისტს გაჩი ხო ვერ მიხვდით რა არის, ახლა ვერ ტურისტი ვერ მიხვდება. სიმბოლო იქნება. და გაჩერდება. ქალაქის სიმბოლო იქნება როგორც ძლიერება და აი ერთ მუშტად შეკრული სოფელი ქალაქთან. კაი. მართლა კარგია. მორჩა, ნუ პროექტები. დამთავრდა? ეს არის ძირითადი პროექტები ეს არის. არა მგონი ეგრე თავდებოდეს ეს პროექტი. როგორ არა კაცო დამთავრდა? არა კაცო ეგ პროექტი იცი როგორ თავდება? აი ჭირი იქა, ხინი აქა, ფატო იქა, თვილი აქ ეგრე არა, ელასა მელასა ძილინებისა ყველასა. მოუტარი. ძილინებისა ყველასა. აი კაცო ერთი შენ კაცო მოიცა ხურობის ხასიათს ეხა ჩვენ კიდე ღამემს ვათენებთ ამის გულისთვის კაცო. ამ ხელა პროექტი გვაქვს წამოწყებული, დაჯდება უამრავი ფული. რო იცოდეთ, ეს ჯდება 20,000 ლარი. რა 20,000 ლარი? რას ლაპარაკობ? 20,000 ლარი მუშებს არ ეყობათ საჭმელში, კაცო მაგ. ეხლა ღერაცვალე სამჯერ თუ ჭამე დღეში. მუშებმა მასე სად არის? მე დილავს ჭამი აგერ. მაგრამ იუძლებ და არ წავქცეულ ვარ. ამ ხელა პროექტი თუ გინდა ცოტა მადა უნდა დააგდოთ. დილას გიჭამი. ხო, კი მშია, მაგრამ ვითმენ. მოხედა. აჰა, კაია ეს ტურისტი გან არ არის კაი, მაგრამ აჰა, მოსავალი ვერ მოყვავს და სარწყავი არა გვაქვს სოფელსა და ჰო, მთელი სოფელი ფეხზე დგას სარწყავის მართალია, ქალბატონი, ხედავ როგორ კრეატიულად აზროვნებს, რომ წამოჭრა. არა გვაქო სოფელში სასტუმროებიო. სასტუმროები არა გვაქო. აშენდება ქალბატონო, ნუ ნერვიულობ სასტუმროები ყოჩა ქალბატონო. კაია სასტუმრო, აბა გან არ არის კაი, მაგრამ აჰა, საძოვარი რო არა გვაქვს. აჰა, საძოვარი არა გვაქვს, რა უთხრა კაცო, საქონელი რომ მეტყვი, შემდეგ იყო საჭმელი. მართალია ქალბატონი, რომ გასართობი ცენტრებიც არის საჭირო. აი გონეთ რა თქვა, გაკეთება გასართობი ცენტრებიც. დედა, გასართობი ცენტრი გან არ არის კაი, მაგრამ ქშია ხალხსა კაცო, ქშია. სწორია, დილიდან არაფერი მიჭებია თქო, თქვი წერა. თქვენ კი არა კაცო, ხალხსა ქშია, ხალხს ამოიღეთ სოფელო ხმა, ხალხსა ქშია კაცო, ქშია კაცო, ჩვენ. აი, კაცო, ერთი წუთი რა. რა გნებავთ, განო მუშაობთ ჩვენ ამ საკითხზე, კაცო. სოფლის განვითარება არის დაწყებული. ხო გავაკეთეთ კანალიზაცია. დედა, საჭმელი თუ არ გვექნა, რა გვიდა კაცო, კანალიზაცია და ტრუბები. სოფელი ფეხზე დგას, კაცო, ხმა. ვერ მიწას ვერ ვამუშავებ, კაცო, მიწა ვერ მუშაობ, ვერ ვამუშავებ მიწას, კაცო. ზარმაცი ხარ და იმიტომ ვერ ამუშავებ. რატო ვარ ზარმაცი, კაცო, მოგხედეთ რაღაცა დასაბარია. მოადე კიდევ დაბარე მერე და დამუშავდება. ნახე რა. რა უნდა დავბარო 10,000 ჰექტარი, რა როგორ უნდა დავბარო? პატარა ბარი, როგორ უნდა დავბარო 10,000 ბარი? მერე გააკეთე დიდი ბარი. დიდი ბარი, ეს არის. ვერ ვნახავთ კაცო, ტრაქტორი გვჭირდება სოფელს და გვინდა რომ ტრაქტორით მოგვეხმაროთ. ტრაქტორი ჯერჯერობით არ აგვყავს, მართალია, მაგრამ სამაგიეროდ გამგეობას ყავს ხარები. წაიყვანე და დახანი. სად არის ხარები? სად არის ხარები? სად არის სტადიონზეა, სად არის ხარები? რა უნდა სტადიონზე? ბარსელონას ხვდება, რა უნდა საძოვარზეა კაცო. კაი გენაცვალე, მაშინ რიგრიგობით წაიყვანთ ამ ხარებს, ხვალ დახლავს დღეს წაიყვანს მალხაზი, ხვალ წაიყვანს რამაზი, ზეგ თამაზი, მაზე გელა. გელა, ეს გელა ხო ვერ ჩავწვი ერთად კაცო. არა მოვარდეს გეტყვიდება შენ. დამტარებული. აბა, ყველაფერი კაია, კაია, ყველაფერი კაია, მაგრამ წყალია გამოსაყვანი სოფელშია. წყლის გარეშე სოფელი არა ვარგა. არა ვარ ხალხო მართალი, ამოიღეთ. ეს სიცხეში ხო არ ხარ ბატონო დღეს. რა იყო რა ადამიანში ამ წყალს? წყალს კი შემოვიყვანთ, მაგრამ შეხედი ახლა ის მოდის მატყუა რამიდებია ხო ცვალებადი ტემპერატურაა. ბავშვებმა რო იწუწავონ გაცივდნენ. ხედავ რა ხელა პრობლემაა მოყვება წყლის შემოყვანა. დენი რო არა გვაქვს, დენი არა გვაქვს, ხალხო, დენი. ერთი არ არის დენის პრობლემაც გავაკეთებთ, მაგრამ შეხედეთ ახლა ვაიდა ქარი იცის რაღაცა ის დენის ხაზი ჩამოვარდა, დავარდა ძირს. ხო დენი გადის იმაში, ცუდი არ მინდა ვიფიქრო, არ პირუტყმა გადაიოს რაღაცა და არტყავს დენს, მოკლავს, ხედავ უკვე რა ხელა პრობლემებია. უგაზოთ ავართ სოფელი, უგაზოთ, გაზი არა გვაქვს. უგაზოთ, გაზი არა. ერთი წუთი, კაცო, ერთი თქვენ ქალბატონო ჩქარი ხართ ძალიან. რას მიაჭიდი ამ გაზს, კაცო? ხედავ გაზი რო შემო, ეს არის მხუთავი აირი. ეგ კი არა, სადაც არის იქაც უნდა გააუქრო. არ ვარგა, კაცო, ვაიდა გაჟონოს, ან რაღაცა მოხდეს. ხედავთ რა ხელა უბედურება მოყვება, კაცო. კაცო, გზები მაინც დაგვიგეთ რო, აჰა, ფეხები რა დღეში გვაქვს, ამ ოღრო-ჩოღრო გზებზე დავდივართ. გზებზე. გზები არა გვაქვს, გზები არა გვაქვს. რადგანა, კაცო, ეს გზა გავაკეთებ, კარგი გზას, მაგრამ ხო მერე მოგივა სტუმარი. მიქავრათ არ უნდა მომივიდეს. რა გესტუმრება, ქალო, დენი არა გაქვს წყალი და გაზი, რა ადგილას სტუმარი? ნორმალური იცი რა ხა, აი მე საერთოდ ხო, აი რაც ამ სოფელში რა წალებაში ვარ და იმაში ვარ, მაგრამ აი იმას არ ვკარგავ, მე აი ამ ამბავს არ ვკარგავ. შარშან წინ, მე შარშან წინ მაგალითად დავთესე ყანა, გავმარგლე, კარგად დავთესე, მაგრამ იყო გვალვები და ვერ გაიხარა, ვერ მოვიყვანე, დავრჩე ესე ულუკმაპუროთ. შარშანაც კარგად დავხანი, დავთესე, მაგრამ შარშანაც ამ გვალვებმა სულ გამინადგურა. საერთოდ გაანადგურა და გრამი სიმინდი არ ამიღია. წელსაც დათესილი მაქვს სიმინდი, ვიცი რომ არ მოვა, მაგრამ მაინც ოპტიმიზმი. დელი, ვაიდე და რამე შეიძლება. აი კაცი, როგორ დელი, ყანა არ მაქვს, დელი, ვაი, ჩემ პატრონს დელია, აბა. სოფელი შეგვეძლო. ოიმე რა ხდება? რა ამბავია, კაცო? საბძელი იწვის თუ საბძელი იწვის მიშველებს. არიკა, კაცო, წამოდით, მივეხო რა და მომყევით კაცო, წამოდი. არიკა. წავიდეთ გასაგებია. სიმღერი, საბძელი. ოდელია, დელა. საბძელი ხო იწვის, მაგრამ ოპტიმიზმი. საბძელიო, დელი, საბძელიო, დელი. მე მგონი მოვედით, ხო? კი, ეს კორპუსია. 22 კორპუსი სადარბაზო გასაგები. ერთი წუთიში დავიჭ. ცენტრი 14 ვარ. მივედით სადარბაზოსთან ჩამოვიდეს მგზავრი. რა მგზავრი, გრიგოლი, შენ ნორმალური. ჩამოვიდეს რაღაც 2 წუთი უბრალოდ რა პრობლემა. ტაქსი კი არა ხარ, კაცო, შენ მეხანძრე ხარ, ხანძარი რა გიწეს რაღაც. დღეს რა დღეა, ჩიტოვით, რა მეხანძრე ვარ, დღეს ვარ ტაქსიზე, კაცო. რა დღეა დღეს? დროზე ხანძარი ჩამოგი, შენ რა შენ მეონიანი წამოიღე ყველაფერი? კი, ყველაფერი, აი ბარი აქ არის, ცეცხლმაქრი აქ არის, შლანგიც აქ არის, მაცადე ჩიტოვიჩ. და მაწონიც აქ არის. მაწონი რა თმინდა, კაცო? უხდება დამტრობას უფროსო მაინც და რა ვიცი, აბა წამოვიღე რა მაწონი. შენ ვერ ახარ, ცოტა ნორმალური. დროულად ხანძარი, კაცო, ჩავაკლოთ. დროულად. მართლა ხანძარია უფროსო! მართლა ხანძარი აიღეთ ინსტრუმენტები! მიუშვით! აი კიდე ოდი. დავიდა. ხო? მიუდექი წეცხმა ჩაკლაპავს ალმა. ხო? რომედორის ხანძარია? აპეტე! შენ სრული ჭკუაზე თუ ხარ გრიგოლია, წყალი მე მომასხი. წყალი ეხლა შენ თუ ხანძარს მიასხი. რა ვიცი, ისე წითელი ხართ ახლა ჩიტოვიჩ რო. აი მე ახლა ეს მოიმოქმედებ უფროსო. აქრე დროულად ხანძარი. მე ვიცი უფროსო რაც უნდა რა, ეხლა ამას რაც უშველის მე ვიცი რა. რა უშველის? მე მგონი სასწრაფოდ სახანძროს უნდა გამოუძახოთ რა უფროსო. აა კაცი. ჩვენ ვინა ვართ, აბა კაცო, ჩვენ ვინა ვართ. ისე პრინციპში ჩვენ სახანძრო ვართ, უფროს ჩავაქროთ, ბარემ ჩვენ ჩავაქროთ, არა უფროს. რა ნიჭიერია კაცო, კიდე კაი რომ მივიღეთ ეს სამსახურში. ჩააქრე, მერე ჩააქრე, რა გიყურებ კაცო, კარგი რა. რა ხდება? ხანძარი არის. ხანძარია? ხანძარია, ხო, ხანძარი იწვის. ალთუნაშვილებს გაეკიდოთ? აქ ვინ ცხოვრობს, რატო? გაგიგვირდება რა პირდაპირ. მის დღემში გენაცვალე, გაზის გადასაღაც ესენი არ იხდიან, დენის გადასაღაც ესენი არ იხდიან და დასუფთავებას მოეკიდა, აბა. გაგიჟდები პირდაპირ კაცო. გამზარ ჩაგი ქვეყნის მიყენა. რა იუმორისტი კაცი იყო. უფროსო. ისე თქვენი სახლიც ხო არ იწვის? ჩემი სახლი რა შუაში არ იწვის ჩემი სახლი. არ იწვის? არა, ეს სახლი იწვის და მეთქი ბარემ თქვენი სახლიც ხო არ იწვის მეთქი ერთად, რა ვიცი, აბა. ეს იგუგუნებს მიშველებს. ქალბატონო, თქვენ ერთი წუთი დაწყნარდით ქალბატონო. ერთი წუთი დაწყნარდით. სხვათა შორის ეს სახლი მეცნობა, მე შარშანაც დაიწვა, ხო? დიახ. შარშანაც თქვენი იყო ეს სახლი? არა, კაცო, იაფად ჩამივარ და ხელში და თვითონ ხანძრიერად ვიყიდე. ვაიმე მიშველები, აგუგუნებს. დაწყნარდით. მოდი მე ხლა გავარდები იქიდან შევხედავ იქიდან და სხვა. გაიარეთ, ქალბატონო. სად არის ეს გრიგოლია ჩავაქროთ. ისე უბრალოდ რას დამდგარ ხართ აქა და რას ეირს უყურებთ რა? ვის ეუნებ ეს? მე რა სეირს უყურებ, კაცო? არა, მე უყურებ სეირს და მეთქი რავი თქვენ სხვა არ უყურებთ მეთქი სეირს ვიფიქრე რა ვი. შენ ვერ ახაც რუჭკოზე დალაგებული ვარ ეს ხანძარი ჩამაქრობინა დღეს და მერე მოგივლი მე შენ. მერე მოგივლი შენ და რას დაგემართება? აგერ ნახე შენ ახლა კაცი დახუდებულ ხარ აქ და არაფერს არ აკეთებ შენ უნამუსო ახლა მუტრუკი დგახარ აქ და ხანძარს არ აკრობ. ისე უფროსო ხო არ გინდათ ერთი კარგად გემრიელად რომ შემომარტყათ სახეში, ა? არ მინდა. არა, მე პრინციპში შარის თავისა და რა თქვი? არა, არაფერი არა ახლა უფროსო რა. ისა ხარ ცოტა პრიკა და გამოცხადა. შეუძლიათ უფროსო. აი, გრიგოლია ჩააქრობს უფროსო, ვიცი რა. რა საკეთებ გრიგოლია შენ ნორმალურია? ა? ამიდი როდის უნდა ჩააქრო ხანძარი? უფროსო წაგიდეთ. აქრობ. წადი. აბა ჰონიანი. ხო. შეუტიოთ ხალხს. და გადაარჩინეთ ხალხო. კარა და გადაარჩინეთ არ მინდა ვერა. დაწყნარდით ქალბატონო, დაწყნარდით არ არის პრობლემა, კაცო, გადავარჩეთ, მაგრამ თუ გინდათ დაიწვას კარა და არ იქნება პრობლემა. ახალს იყიდით, არ არის პრობლემა, კარა და რა. მინდა კაცო, ახალ კარადას ვიყიდი, მაგრამ ჩემ ზაურის მიყიდით ახალს კარა და გადაარჩინეთ. გადავარჩეთ, მιμზადით აქ საშიშია. უფროსო. ცხვარი კოჭია? რა? არა, არაფერი რაღაც გამახსენდა რა. ონიანი თუ გავს. რას დამდგარა ონიანი, რას დამდგარა ონიანი? გრიგოლია. გაიძერი ონიანო. შეუტიოთ ხანძარს. აი, ახალი ტექნოლოგია უფროსო რა. 20 გრამიანი სპრიცები, ხანძრის მკვლელი და სასტიკი მტერი. გაისამძრო. გაისამძრო. ოპა. კაცი, რა კიდე უფროსო არა, ქრობს რა. რაღაცა ვქნათ მე შევალ უფროსო. არა ხარ. მე ვიცი რაც უნდა ვქნათ რა. მოიცა უფროსო ეხა. უნდა შევიდე. და გადამრეთ ეს ხალხი ვინ არის ეს? ევა ჩავაქრობ ეგრევე უფროსო. მე გამიშვით, მე მიმიშვით რა. აბა წავედი უფროსო. აბა ესე ჩამიქრია, კარგით რა უფროსო რა. კარგით რა. აბა ჰე. აბა. აბას. შეუტია ონიანმა ცეცხლს. აბა რა. აბა შეუტია ონიანმა. მინი. აბა რა. სად არის ონიანი? ცეცხლს უტევს. ეხლა შეუტევს, სუპერ. ოხნა მაქვს ცეცხლს უფროსო. როდესაც საფეხმძევა მეტი არ ვჭირდება. აა, ჩემ ონიანს თავი დაანებებ ოტო ხანძარო. ჩაქრი. ჩაქრი შენ ნაცირა რა. ჩადი, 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 ჩადი. ჩადი. აა? ონიანი რა ხდება? მომახსენე. ო, უფროსო. რა ხდება? ძალიან ძიმე მდგომარეობაა რა. ეს სამზარეულოს აღმოდებული ცეცხლი. აი ეს კიტრი და ყველი დღის გადავარჩინე რა. წვადი მინდოდა უფროსო. ბობო ყვადის 14-ში სადაც ხანძარი არის და მე გავესწრი გავესაუბრობ. გადავე ტერიტორია. ეს რა არის გრიგოლია? ხელპირი გადავიბანტო თუ რა ეს? გადი, გადი, გავაცო, გადი, გადი, ტელევიზია შეუძიე. ვესტები გავესაუბრო ერთ-ერთ მეხანძრეს, რა მდგომარეობა არის თუ შეგიძლიათ რომ მოგეხსენოთ? ესე იგი მოგახსენებ, ჩემოვიდა ზარი რომ აღნიშნულ მისამართზე იყო ხანძარი, ჩვენ გამოვცხადით დროულად და სადღაც დაახლოებით 9 საათში, 40 წუთში, შეიძლება 50 მაქსიმუმ, მაგრამ 1 საათში ხანძრის ლოკალიზებას ალბათ მოვახდენთ, ხანძარს ჩავაქრობთ, ან თავისი ჩაქრება. დიახ, ეს აბა მოდი მოგიფთით უნდა შეუტიოთ ხანძარს სამზა. დიახ, აბა მიხედეთ, მიხედეთ. მე ხა ვეგონი გავესაუბრო. მიდი. ცხოვრებს. ქალბატონო, დიდი ბოდიში თუ შეიძლება ხანძრის გაჩენის რეალური მიზეზი თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ. როგორ არ რა თქმა უნდა დაუდევრობა. დაუდევრობა არის ეს. დაუდევრობა. თქვენი სახელი და გვარი თუ შეიძლება? ციცინო დაუდევარი. გასაგებია. ქალბატონო ციცინო, ანუ როგორ გაჩნდა? შეგიძლიათ გითხრათ ეს ხანძარი? კი, რა თქმა უნდა, ეხლა რა ვიცი როგორ გაჩნდა, გენაცვალე ეხლა ბავშვები, კაცო, წუწაობდნენ ბენზინით. რაღაცა დაწყათ ეხლა ბავშვები და ჩვეულებრივად, ხო? ეხლა ჩემი ქმარი ბენზინგასამართ სადგურში მუშაობს და არანაირი პრობლემა არ არის, ბენზინი ესე კი არა, ესე გვაქვს. ხო და ეს ბავშვები იქით იყო, კაცო, ეს დებილი, ჩემი მეზობელი დებილი, კაცი რო ამხელა დაიბადები, რო არ იცი, რომ აივანზე მოდიხარ. აივანზე გადიხარ და იქ ეწევი სიგარეტს. შენ კაი ადამიანო, იქ სიგარეტის მოსაწევი ადგილი ნახე? ხო და რა ვიცი, ეხლა გადმოაგდო მერე ის სიგარეტი და თქვენც ხედავთ ეხლა რა მდგომარეობაში ვარ და როგორ ხდება. რა ხდება არ ამბავია, ძალიან ცუდი სიტუაცია. ლოკალიზება მიმდინარეობს. როგორ შეიძლება კაცო, შედებილო შენ მართლა რა არ მინდა რომ შევარ სხვა მიმაყენო. აი არ უნდა იცოდე რომ იკა ქალბატონო აქ რო გავჩე. საშიშია, საშიშია რო გავჩე. გადაიწიეთ. არა, ხანძარი ლიკვიდირებულია. შეიძლება იქით იყოს. ჩააქრე გრიგოლია ხანძარი. ლიკვიდაცია, სულ ლიკვიდაცია. ავითაი ხანძრის ეკო ვალი. ავითაი ცხრები და მაკერი. გადი. მოვედით? ხო. ჩემზე რამდენია ჩემი ძმა? 10 ლარი. რა ბიჭო? 15 ლარი. აუ, ჩემი ეს და რა 15 ლარი ბიჭო, ეხლა რა გინდა რომ თავი მაცემინო, რა 15 ბიჭო? 20 ლარი. გაი ბიჭო, მომეცი და ნუ მე იყოს 20 ლარი, მომე და ნუ მენასტირნები რა, დროზე აი ეგრე ბიჭო. აღარ მინდა გზედმეტობები. აუ, პუსკი შენ არ დამეძაბო რა, პროსტა ეს ჩვენი ბაზარია და რა ვიცი. მოდი, ქნაფუშ, მოდი, მაგდიდო აღარა. მოდი გამოგადა. ნელა რა, ნელა გაგიო. შო, რიგზე რა გონა. მეც გამიღეთ რა მეც! აუ, ჩემი ეს ვინ არის, ტო, ვინ? გამიღეთ რა მეც, გამიღეთ კარები. შენ უნდა გამაგიბე, რა მოდი. ვასო დამელოდე რა, ვასო. მოიცადე, ვას, ერთი წუთი, ვასკა. მოიცადე რა, ქნაფუ რატო გამექეცი? კინოში მივიდე. ვა, დაგითრიო? ვა, ყვავილები, ეხლა ფულს მოგართულ, ფული უნდა მივცე. დაპატიჟებული ხარ, თო რა ფული, ბიძა ჩემი აკონტროლებს. სპასიბა, დავაი ძმაო, წადი, ჩემ ზედმეტი ბაზარი არ მინდა. წავედით რა, მაგარი ვარდებია ძალიან რა. ოი, მე ფული უნდა, ეხლავე მოგცემ. ჩაიდე ბიჭო, ნუ ფული უნდა მივცე. დაპატიჟებული ხარ, ვასკა, რა ფული, ამას ბიძა ჩემი უყურებს რა ამასაც რა. კაი, გაიქეცე, მიდი, გაიქეცე, წავედით. აი გამიშვი, ბიჭო, ხო შენი ხსანი მოგიყვანე. შენ შეგიც ქნაფუში რა. ვასო! ვასო, გამიღეთ კარები, ვასო! ვინ არის? რატო წამოიყვა? შენ მინდა, ვასო, გამიღე კარები, ვასო! რა გინდა, ბიჭო, რა გინდა? რა ვასო, გამიღეთ, ჩემომიშვით მე. ნერვებს მიშლი, აქეთ გადმოდი, აქეთ წადი. ვასო, აბა არის მუწიკები, უყურებ დღეს მუწიკებს. ტომიჯერი რო არის? რა მუწიკები გინდა, ბიჭო, ნერვებს ნუ მიშლი რა. ვა, ვიგაიჩითა, ეს რა მაგარი კაცია, ეს ჩემი ძმა კაცია ეს, თო. ესა? ხო, ეს არა ქვია, უძინერთებზე შხვაზე ხარ, დათო როა მთავაროს რო თამაშობს. აი ისა. ცხოვრებაში დათო ქვია? არა, ბიჭო, პროსტა საძმა კაცო ზედმეტ სახელად ზაგრუჩაჩოს ვეძახი. რა მაგარი კაცია. ბილეთი ვიყიდოთ მაშინ. აუ, უეჭველი, წავედი, უეჭველი უნდა ვიყიდოთ. გამარჯობა. გამარჯობა. უკანა რიგი მინდა მთლიანად რა. რა ტოტო, აბა მოწმეები რა გმინდა რე? არ გამოვა? მაშინ კაი, უკანა რიგში ორი ადგილი მინდა რა და ერთი იყოს წინ რაც შეიძლება. მე არა რა ერთი წინა ადგილში. მე ვასოსთან ერთად მინდა და ვასოს გვერდზე უნდა დავჯდე. სამივე უკან უნდა იყოს. ხო, ერთ რიგში გვინდა ერთი წუთი რა, ერთი წუთი. რა ღირს ბილეთი? 10 ლარი? კაი, მაშინ აგერ 5 ლარი და ერთი ბილეთი მომეც. იმიტომ რომ მე მაინც ვერ უყურებ და მოსმენის აიღეთ მარტო. აუ გამოდი ბიჭო, გამოდი აქ, მომარცხე ბიჭო, ჩაიდე ეს ფული. კაი, სამი ბილეთი იყოს რა ერთ რიგში მოგვეცი, ორივე მოგვეცი რა. ფული რატომ იეცი? ყველას პასპასარეულები ხოლმე შენ? აუ, ვაჭკუ, ბაჭკუ, რა პონტია, იცი ახლა ეს დახურული შენობაა, გაიგე და ამას ბიძა ჩემი ვეღარ უყურებ რა. აუ, შენ არ დამეძაბო რა მაგის გამო რა. კაი, აბა ნახვამდის. წავიდეთ. წამოდი, მადლობა. წამოდი შედებილო შენ, წამოდი. ვასო, მოდი ეს ვითამაშოთ რა ვასო. ეს კაი თამაშია ეს. რამე სხვა არ არის ნეტა რამ. ე, მანქანები ვასო, მანქანები ვითამაშოთ, მოდი. მანქანები ვასო. რაიმე რა კარგია ვასო. გაგასწარი, გაგასწარი, გაგასწარი. რა, რა შვებით, აბა თამაშობ. თამაშობ, აი თამაშობ. მაგარია, ძალიან მაგარია, კი, ძალიან მაგარია. ჩართე, დებილო შენ, ჩართე ბიჭო, ითამაშო. ანებში გადმოდი აქედან, გადმოდი. რა გინდა, რა თავი დამანებენ რა შენ. გადმოდი, ვინ ახარ, ბიჭო, ამახვარ გამახარ. ვა, ოსკა! წავედით, ეხლა მაგარ პონჩი უნდა გაგატო, წამო რა, ჩემი ბარტყი. მოიცო, მოკიდე ხარ, ეხლა იცი სად წავიდეთ? უტმაზი ავიდეთ რა, მაგარი პონტი არის, ძალიან რომანტიკული სიტუაცია. აუ, აღმართიავდი ვარ. მოეჭი და ვახო გზები ვერ დააგეს, თო რა პონტია. ვა, ჩემი. ეხლა სად დავგადოთ, იცი? ბოტანიკურში ავიდეთ რა. იქ მინდა მაგარი ულამაზესი. ვასო, დედაჩემმა ხო ჩადაბარა ფული? ხო და პოპკორნი მინდა და წენი მიყიდე რა, ვასო, მიყიდე რა. აი, ვინა ხარ, რა გინდა, რატომ მიმწარე ბიჭო, წადი გიყიდი, ამოხო არ დამოცვადა. წენი მინდა, რა გინდა, წენი მინდა. წადი მე გიყიდი ბიჭო, წადი მომშორდი რა, ვაიმე. წადი, სად არის პოპკორნი? სად არის პოპკორნი? წადი. გამოდი ბიჭო აქ, ჯერ იქნებ ვასკას უნდა რამე, თო რა სიჭიტები აქ. ხო, მოდი პაცკო, მოდი, აბა რა გინდა, რა დაგეცე, მაგარი საკაიფო რაღაცეები აქვს რა, გამარჯობა. იცი რა მინდა? ქიშმიშიანი ბულკი მინდა. დიდი ქიშმიშები რო ქონდეს. და კიდე ჩაი მინდა, ოღონდ შინდის მურაბით. აუ, შენ ვიცი რა, მოусმენ, იმიტომ ეს ისეთი მასტია მეორე აღარ გაგიმეორებს რა. ხო, შინდის მურაბით მინდა ჩაი. აუ, ჩაი? აუ, ჩემი რა ბარტყი ხარ, თო მაგარი ალალი როჟა, არა თუ დააკვირდები? ემენა რაც უნდა იმას ბაზრობს რა და იმიტომაა ჩემი რა. აუ, შენ უცი, ნუ თამამდები რა, ემენა გატყუპო თამამი ხარ რა. არა, არ დამეწონა. მამ მიყიდე ხარ. კაი, ხო, ვა, საიდენ მოგიტანო თო შინდის ჩაიანი მურაბა, თუ რა ჯანდაბა ქვია, რა ვიცი, არ არის, ვა. მაშინ იც მინდა, კაკაო მინდა. კაკაო და კარაქიანი პური მინდა, ზემოდან შაქარი რო კონდეს მოყრილი. ხო. აა, კარაქიანი პური უნდა ჩემ ბარტყ შაქრით რა. არ გაქვს? აუ, არ მაქვს, ვა. ო, მინდა. აუ, უნდა კარაქიანი პური უნდა გაჩიტო ყველა ვარიანტში რა. კარაქიანი პური დაიდოს გოგონი. მოდი, მოდი, ვას, მოდი რა, არ დამეკარგო რა, ცქნაფუჩ რა ეხა, ბანერვიულო ეხლა აქ რა. მოდი, მოდი. უკაცრავად. ეს ადგილი დაკავებულია? ეხლავე გადაბრძანით, ბილეთი მაქვს ნაყიდი, ჩემი ადგილია. აუ, რა გინდა, რატო ხარ ესეთი დებილი? ცარიას კამებს, რატო ელაპარაკები? თო გადადი იქი და იქით უყურე. რა, ნახე რა, დაჭედი რა, სადმე რა, ვინა რა. გოგო, ჩვენ ადგილას დავჯდეთ რა, ჩვენს კამებზე. ხო, დავსხდეთ, ვასო. გამისწორე რა, სკამი რო დავჯდე. დაჯექ, ვეცკუ, დაჯექ. აუ რა კაია კინო, რამდენი ხანი არ მინახავს კინო. მე წვენი რა, გამომართვი რა. აუ ისე მაგარი საყვარელი ფილმი, მაგარი საკაიფო ფილმები, უი, შენ გენაცვალე რა. იცი რამდენი ხანია 3D ფილმზე არ ყოფილი ვარ, საერთოდ არა ვარ ნამყოფი. აუ 3D არ არის, პაცკუ, ეს ჟიზნენებია და რა მაგარი საკაიფო მელოდრამა ისე ჩვენ პონჩი რა. მე 3D ფილმი მინდა. აუ ჩემი რა ვქნა ტო 3D არ არის. აუ 3D ფილმი მეგონა მე ეს და მომეცით ეხლა ჩემი მე 3D ფილმის სათვალეები მომეცით რომ ვუყურო. აუ შენ ისე და 3D-ი არ დადიხარ მთელი ცხოვრება და 3D-ს არ უყურებ ბიჭო. რაღა უნდა მოხდე? ვერ ახარ შენ რა. კარგი რა, გამანებე რა თავი რა, დაჯექი რა, რა. აუ კაია ბაცკუ. აუ ძალიან კაი არის შატრიანი. მოგოჭა, მოიამტუჭი ბიჭო, რა კარგად დაკეტა რა. სიწყვილია, გაჩერდი სიწყვილი. ვას, ისე პირველად ხარ აქ? კინოში? არა, კინოში ვარ მეორედ. პირველად ვიყავით მე და ნინიკო. მახსოვს რა კაი. ჩემი ნინიკოს იმენა დავაინვალიდე ბიჭო, როდის წამოხვედი ვარ? ნუ ნერვიულობ, წინა რიგებში ვიჯექით, არაფერი არ მომხდარა. ხო, მეთქი რაღაცა და იმენა ძალიან ისე ავკრიფე რა. ძალიან საყვარელი ხარ. აუ ვას. აბა ეგ ვიოლინო დაიჭირე ხელში რა. როგორ ხელს ჩამიჭირავს? არა, ეგ დადე და ვიოლინო, პროსტა რა მაინტერესებს რა, მამედ როგორი რეჟა იქნები რა. ზვინი რა, ჩემი ძმა რა. არა, მივიდი, ახლოს მივიდე რა უფრო რა, აი ესე. აბა ესე გააკეთე. ვაიმე! ვაიმე, ბავშვი როგორ გიხდება თო? აუ ბავშვი რა მაგრა იმენა. აუ ჩემი შვილი მინდა ვასჭა. შვილი მინდა თო. აუ რა მაგარი იქნება პატარა ვასჭა. აუ აქედან წენი არ ამოდის, რა ხდება ბრატია? ვინა ხარ რა, რა დებილი ხარ შულო, რა დებილი ხარ? აი ესე ჩადე და ესე და. ჩემი ხარ რა იყო? გამიშლი. მოდი, რას გეო? რა კაია? ხელი გამიშლი. ხომ მოვცემთ კიდევ წვეს, 300 რო დავამთავრებ. ვაიმე, აჰა, ჩემი დალია, დაწყნარდი რა, რატომ მეგობრობ მომოსთან ბიჭო რა? ჩემი მეგობარი არის, გოგო და თავი დაანებე. ვინ არის შენი? მეგობარია ჩემი. შენ რო ჩემი ხარ იცი? შენ რო ჩემი ხარ იცი? კაცი ხა ვიყურებს. კაი ხო, ვას. ცხრაპო, ჩვენზე რო ფილმი გადაიღონ, არ გინდა? და ზევით რო კუთხეში 18-ია წერია. შენ ნორმალური ყელი გამიშვი ხა. აი რა იყო? შენ ნორმალური თუ ხარ საერთოდ რებს მელაპარაკებ და რებს მაკადრებ საერთოდ. მე ჯერ პატარა ვარ და კონსერვატორი უნდა დავამთავრო გერეცო. რა საყვარელი ხარ, მე აი პატარა რო ხარ და ესეც საყვარელი ჩუჩუტ აზრები რო გიმიტო მიყო. აი კაი, მოდი მომენტი, ხო იცი ჩემი ყელი გამიშე. იყო ჩემი ხარ, ხარ რანაირად ოიმე! აუ ეს რა არის? რა არის? აუ ეს რამხელა ღიპუცა დაგიდია რა. აიმე ვიც უყვარს კადაქიანი პუდები. ეხლა დავაკეთე, გამნიშნი. ვიყინო ხოლმე რა მე. აი დამანებე რა. ჩემი ბარტყი ხარ რა, ჩემი ბარტყი ხარ რა. აიმე ეს რატო ვისჯები ესე რომ ეს დებილი მყავს. როგორ ჩემი ძმა? არ შეიძლება? ხარშო. არ არის რა პრობლემა რა, ეგ ბოლომდე შეჭამე რა მას რა. მაგარი ფილმია ძალიან რა. მოეწევით რა. მოეწევით, არ შეიძლება აქ მოწევა რა. არც სიგარეტის მოწევა არ შეიძლება? ვა, რა სიმკაცრეა. ხარაშო. რო გეუბნება მასკენი ხა დაუჯერე რა არის ვერ გავიგე. ხარაშო, არაა პრობლემა ძმაო, არანაირი პრობლემა არა რა. გითხარით, არა არ შეიძლება მეთქი ფეხებში. აუ შენ ვინა ხარ თო? ფილმს უყურებ თუ მე მიყურებ, ვერ გავიგე, ვინა, სად? არ ვაფშე ჩამოყალიბდი რა ჩემი რა. შეიძლება, არა, არა. არ ვაფშე მოდი იცი რა ქენი? ჩამოყალიბდი რა, ან ფეხსაცმელი და ფეხები დამიტოვე, სია სიგარეტი დატოვე, კაი? არ შეიძლება, არა, არა. კაი, всё, რა. ვინ არის ეს თო? მე კიდე დაიჭირი ეს პოპკორნი, ისთვის წამოხდა. რა კარგია. მინა მაგარი ფილმია ეს რა, ჩაუჯდეთ რა. აუ შენ რა შუაში ხარ. მიდი ძმაო, მიდი. ძალიან მაგარი კაცი ხარ, ძმაო, მიდი. აი ეს არის მინა მაგარი. აუ ძალიან მაგარი ხარ, ჩემი. ძალიან მაგარი ხარ. შეგინდ. ვასკა, აი ეს არის მინა ჩემი გმირია რა. იცი რა მაგარი მოქმედია? ვასო. ძალიან ვასო. აუ შენ გენაცვალე, მიდი ბიჭო. ვასო. აუ ამარა გამიწყალა გული შენი რა გინდა? აუ ეხლა ამას ნახე რას უძავ. ვასო მომყედი აქეთ, მოვისმინე, აბა მოვისმინე. ხო რა იყო გოგა? რა იყო და დაანებე რა ამ თათიას თავი რა შეჭამა რა სულ მეჩხუბება და გვეჩხუბება და თან კიდე ვეღარ გავიგე გიყვარს თუ აღარ გიყვარს ხანიძახი მიყვარს ხანიძახი არ მიყვარს შეეშვი რა თავი დაანებე რა. გოგა მე ვთქვი მიყვარს მეთქი? არ გახსოვს რო თქვი ვასო? როდის გოგა აღარ მახსოვს. გუში რო დათვერი რო ტიროდი არ იძახი მიყვარს მიყვარსო? მე დავთვერი და ვტიროდი გოგა? ხო და იძახდი მიყვარსო კაცო რა მოკივიდა? აუ ჩემი თო ესე იგი უყვარ ვარ ვასკას ე? ბიჭო მე რატო არ მეუბნეოდი თო თუ უყვარდი ვასკას ა? მე მგონი ისევ სათვალე მაურია. აუ, შენ აგირევ ცხოვრებას, ბიჭო. შენ აგირევა ცხოვრება, ჩემ. აუ, ეხლა თავი დამანებე რა, თავი დამანებე რა. ტელეფონი არ მირეკავდე, შენ დამაცარე. ალო. ვა, თოკუშ, რა ხარ? ჩემი დაიკო, თო. არა, რას მაცდენ? არა, რას მაცდენ, თო, კინოში ვარ. ხო, რა ხდება ეხლა იმ ამბავზე? ვაფშე თავანის ამბები და რაღაცა, რა ხდება? რა ქენ იცი ეხლა ეგ უნდა მოითხოვო, გაიგე და თავი უნდა ჩაბარდეს ყველა ვარიანტში. ეხლა არ მინდა რა მე რა ეგ პრობლემები და ის უცებ რა უცებ უნდა მოაგვარო რა. ხო, ოკეი, კაი, კოცნი, აბა ე. კაი, ჯიგარი ხარ. შენ კიდე რა იყო ბიჭო, ცოტა ჩუმაჭამე, სირცხვილია, რას ხმაურებ, მე თავი იქაბა. კინოში ხარ და ცოტა სირცხვილია. ვინ არის ეს უზდელი, რატო წამოიყო? დაანებე თავი ჩემ მეგობარს გითხარი ერთხელ სამუდამო. შენ არ დამეძაბო. საერთოდ მადლობა მითხარი, გითხარი. გადი შენ არ დამეძაბო რა. მადლობა თქვი რომ საერთოდ მაგიჟებ, მაგიჟებ ჩემი მარ აუ შენ მიიხედე რა გოგონი რა, წინ გაიხედე მელოდრამას უყურე რა. აუ რო არა? აუ გოგონი მიიხედე ხა თორე შენი ცხოვრება და აი ეს ფილმი დღესვე დასრულდება აი აქ რა ერთდროულად. კაი ფილმი. ეს ვინ არის ეს დებილი? რა მოხდა? რა მოხდა? შუქი ჩაქრა? ისევ სათვალე მაურია? აუ, სინათლე წავიდა თო. სათვალე მკერე, მე მგონი შუქი აუ, შუქი ჩაქრა, მე შინია მე. ხელი გამიში, შუქი მოვიდა. მოვიდა? შენ თუ კიდე წამოყვე სადმე თუ გენერატორში მე რა გითხარი კონსერვატორია უნდა დავამთავრო მეთქი ჩემ. მე ნუ მაგიჟე ბიჭო თორე აი ამ უკუჩებს გეგიჭა. არ მომეკარგა დიგი. ანუ კიდე წავიდა შუქი? აუ კიდე წავიდა. კიდე წავიდა შუქი. აუ კიდე წავიდა? მოდი აქ ვასო. მოდი ჩემი ხარ, ხო იცი რომ ჩემი ხარ რა? ჩემი ხარ, ხო იცი, ჩემი პეცკი ხარ, აი მაგი, აი ისევ სინათლე მოვიდა. მოვიდა ისევ სინათლე. აუ! ვაიმე ჩემი! სულ ჩემი ამას რა შენ რატო გაკოცე, თო სულ მე. სად არის ვასკა, ბიჭო? ვასკა სად არის? თო ადგილი რატო გაუცვალე? აუ, ჩემი ვასკა! ვინა ხარ? შენ დებილო შენა, პო ჩემი. ვასკა სადა ხარ? აუ, ჩემი მაინც გიტოვი, თო. რა კაი ყოფილა კინოში?